მოგესალმებით. Ჩემს დღევანდელ სტუმარს ცხოვრებაში ყველაფერი აქვს გამოცდილი. Პოპულარობა, მაყურებლის აღიარება, თაყვანისმცემლების სიყვარული, ომი, სისხლისღვრა, ნარკოტიკებით მოგრული ეიფორია და უცხო მიწაზე ციხეც კი. საკუთარი ცხოვრების შესახებ დღეს ის გულახდილად პირველად ისაუბრებს. მსახიობი და რეპერი კახა აბუაშვილი, იგივე კაბუ, ქარული კონვერტის სტუმარი. გამარჯობა კაბუ. დავძანდი. თუ ჯობია ესე კითხო. კაბუ, სავა? სავა ეთვა. მეტი ფრანგული არ ვიცი. სიტანსა. ხო არა? სიტანსა გაფ. შენ დარწმუნებული ვარ ფრანგული რეპიც ცადე, ხო? ფრანგული არა, ფრანგებთან ერთად ვცადე, მაგრამ ფრანგული ვერ ვცადე, იმიტომ რომ ცოტა რთულია ფრანგული რეპი, ესე ცადოვეს ჩახვიდე უცებ ცადე. ძალიან ძნელია. რთულია ძალიან. როდესაც ჩვენ გადავხედეთ შენს ცხოვრებას თვალი და ავარჩიეთ თემები, სულ სირთულეები დაგხვდა. რას ზავესია ცხოვრება. გაინტერესებს, რა თემები ავარჩიეთ? მაინტერესებს კი. თემები ეკრანზე. გაღმელი. ომის ჯოჯოხეთი. გარიგება ეშმაკთან. ეს არ მქონია თოს აიდან მოიდან. სარდაფში ნაპოვნი წარმატება. 365 დღე ფრანგულ ციხეში. კაბუ, სანამ ჩვენ თემებს ავირჩევდეთ, გითხარი, რამდენი ხანია რაც საქართველოში დაბრუნდი? Სამთვემდე. სამთვემდე. თოთა ქართული ხომ არ დაგაუწყდა, არა? No. და რამენადაც მე ვიცი, დღეს შენ გულახდილად ძალიან ისე თემებზე ისაუბრებ, რაზედაც სხვა დროს არ გისაუბრია და პირველად ყველაფერს ჩვენ გვეთყვი. შევეცდები ძალიან. ანუ ექსკლუზივი გვაქვს. ხო, ახლა მეც ისეთი ჟურნალისტი ვიტყვით, ექსკლუზივი. მოკლედ, მინდა რომ იყო ძალიან გულახდელი და მეც გულახდელი ვიქნები შენს. ბატონო. დააჭირე ღილაკს ხელები. ბატონო. 2000-იანი წლები კაბუსთვის შემოქმედებითი სტაგნაციის პერიოდი იყო, გარკვეული პრობლემები ჰქონდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებითაც და ამიტომ გადაწყვიტა საფრანგეთში გამგზავრება. საბოლოო ჯამში ცხოვრების ასაწყობად წასული კაბუ ციხეში მოხვდა. ცხოვრების ასაწყობად არ წავსულვარ, სიმართლე გითხრა. ცოტა ესეთი ცრუ ინფორმაცია იგამბავი. ცხოვრების ასაწყობად არ წავსულვარ, წავედი სამკურნალოდ ტიმ. რა გჭირდა? მოუსავალი რა C B D ყველაფერი ხო და ანუ რაღაცა უკვე აქ უკვე ვეღარ ვშებოდი რაღაცებს უკვე ისე იყო რაღაცა ეს წრე შეკრული რომ სუბუტექსის სამშობლოში რომ ჩახვედი ვერ გავიგე რა ის სუბუტექსის სამშობლოში რომ ჩავედი სუბუტექსი უფასოდ არის აქ 700 რაღაცა ღირდა და აჰა ხვდები ანუ იქ იმდენი იყო რომ вообще აღარც იყო რა აღარ საინტერესო იყო და აღარც არა ანუ დვიჟენია რო აღარ იყო არა საინტერესო აღარ იმ წუთში არ იყო როცა წავედი უკვე აქედან შენ გქონდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები მაგრამ შენ ხო მიცოდი რომ საფრანგეთში ეს ძალიან ძვირი დაგიждებოდა ხურნალობა კი როგორ არ უჩვენე? რო აქ უფასო პროგრამები გვაქვს. არა, უფასო პროგრამები ეხა არის, მაგრამ თან მარტო წეს სამკურნალოდ არ წავსულვარ იქ რა. აქ რაღაცებს მოვარიდე თავი, ცოტა რაღაცა ისე ვიყავი, რომ და რა მოხდა? აი ჩახვედი საფრანგეთში და რა საქმიანობდი, მუშაობდი? არა. არაფერს არ მუშაობდი, ბოლო პერიოდი მომიწია ცოტა მუშაობა, მაგრამ სად მუშაობდი, რა საკეთებდი? რავი, რაღაც ხარას. ხო, ანუ არ გერიდებოდა მუშაობა, რატო მომრიდებოდა მუშაობა, როცა შენებლობაზე იმაზე არა, სირცხული ნამდვილად არ არის. არა, ყველგან ვაფშე სადაც მიწევდა. მართლა? აბა რა. ენის ბარიერი? ბოლოს. ენის ბარიერი მქონდა, მაგრამ ეხლა ბიჭები იყვნენ ქართველები, ვინც ლაპარაკობდა ფრანგულად და ну, короче. და იმ პერიოდში, როდესაც უკვე საფრანგეთში ჩახვედი, ნარკოტიკებს შეშვებული ხარ? არა. იქ რო ჩავედი არ ვიყავი შეშებული რა თქმა უნდა ეხლა მე ნელა გავიშვე ძალყოფოში დავწეკი ისე და მოვიდა რა თქმა უნდა აბა რა მაგისტრის ჩავედი საერთოდ ნარკოლოგიებში წვებიან დოზის დასაგდებად და შენ ეგ პრობლემა ქონდა ვაფშე არ ქონია რა დოზა რის დოზა წავედი ნუ მოკლედ აღარ მინდა მაგებზე მაგას ლაპარაკი საშინელებაა ჩემს ეს ცოტა ესეთი თემაა რომ მინდა რომ ცოტა მოვიდეთ ვაფშე დავივიწყე მაშინ ის მაინც გითხარი რატო დაგიჭირეს რა მოხდა მე ვიყავი თურმე ბანდის წევრი. ერთ-ერთი დიდი ბანდის წევრი ვიყავი, პირამიდის ძირში ყოფილვარ თან. მე ვთქვი მსახიობი ვარ თქო ინტერნეტი თუ გაქვს შეხედე თქო არ მაგას ნახე შევხედე თო მაგრამ კანონიერი ქურდი ხوار ბძანდებით მე ვთქვი ვის ეკითხა რანაირად კითხულობ მაგრამ ამხე იურისტი კაცი ხარ მე ვთქვი ეგრეთ რანაირად მკითხო იყო საერთოდ ეს ფოტოები ნახეს ვიღა რატო გაქო ვიღაცებთან მე ვთქვი მე არ მაქვს ფოტოები მაგათა აქვს ჩემთან მე ვთქვი მე არ მაქვს მაგათან თო ანუ აი ეს რაღაცა ქართულების შეკრებაზე რატო დავდიოდა მეთხარ მაიასტომები აქ არ აკავს მე ვთქვი ხა ვისთან ვიარო ჩეჩნებთან ქართველები როცა იკრიბებოდნენ ვიკრიბებოდით ხან ყარადობთ ამას განფეგურთ ხან წვავთ ჭამდით მე ვთქვი ხა ბა რაგოკე ქურდულის ჩოტკები ქონდათო თქვენო ჩოტკები ჩოტკები თუ სხოტკები არა ჩოტკებიო და აღარ შეუსწორე მე არ მითხრან ვაგე თუ არ იცის რა ენაზე გესაუბრებოდა ადვოკატი ფრანგულად მაგრამ ნუ მყავდათ თარჯმანი ყავდა ანუ აი ციხეში მივხვდი რომ ციხეში რო სწავლობენ ენას ეგეთი უნდა ეხა ეს ფრანგული სვირინგებიც იქიდან არის აქედან წაიღე მე მეგონა ფრანგულად გეწერა არა ეს ინგლისურია მაგრამ ამას ეხა მივხედავ ლაზერი და რამე არა ლაზერი არა მაგრამ გადავაკეთებ კარგი იცი რა მაინტერესებს ჯერ ეს ერთი ეს პირამიდა ეს ქურდული რაღაცა სამყაროს პირამიდა ძირში რატო იყავს აი ნუ ხვდები აი ქვის ხა ხიობი ვიყავდი გადახედეს გაგემ ღერის რამე რომ და ნუ ძირში მომაქციეს რა მაგრამ ეს სამკუთხედი შედგებოდა ქართველებისგან ხო რა თქმა უნდა რომლებიც აი ესე რაღაცნაირად გაგვიმეტა ვიღაც იპმა რომელიც ვიცით ვინც არის რა ესე მიიტანა რაღაცა ამიტანა ამბავი მოკლედ მაგრამ შენ ვერ გაამართლე შენი თავი და მაინც ერთი წლით მოგიწია ციხეში არა ეგ უყურე რა ხდებოდა რა ეგ არის ესეთი წესი აქვს მანდატებო ქვია სანამ გამოძიება დასრულდება ან უბრალოდ ხო სანამ გამოძებას დაასრულებს ეს ჯიგარი ვიღაცა მოკლედ იქ ხარ რა და ნუ მე შეეულა მივიდეს და უთხრას კიდე რომ არ მყოფნის და კიდე დამიმატეთ და ესეთი ჯიგარია რა ეგეთი ჯიგარი ხო შეიძლება რომ აი ესე იჯდეთ და ესე ვიჯეკ გაურკოლოთ ერთი წელი შენ ქართულ ციხეში თუ ხარ არასოდეს პირველად მოხდე ფრანგულ ციხეში. Როგორი პირობებია ფრანგულ ციხეში? Ბიჭო, ნორმალია. ნორმალია, არა უშავს, მაგრამ გააჩნია ვისთვის როგორ რა. Ცალკე კამერაში იყავი თუ? არა. აი შეხვედი კამერაში და რა სიტუაცია დაგა? არა, თავიდან რო შევედი, მარტო ვიყავი. მე ქართველები ვიღაცები და გადამწეს იქით გადავედი ქართველები. გიცნეს ქართველებმა. კი, ანუ პატივცემული იყავი ციხეში. რა ვიცი, ხა ისედაც რა ხა ვიღაცებს ვიცნობ მეგობრობდი რაღაცა პატრის წემენ კი როგორ არა მაგრამ ისედაც ხა აქედანაც რაღაც ესე კაცი ერთხელ მაინც უნდა იყოს ციხეში ნახული ერთხელ მაინც თუ გინდა რომ აი ყველაფერი ქონდეს ცხოვრებაში ნანაკი სვიდანიაზე მაინც სვიდანიაზე მაგრამ შენ გენაცვალე ფრანგულ ციხეში ხარ ფრანგული ციხე ამ ციხესთან შედარებით ის არის დაჩა გერგონია არა ეგრე არ არის მთლად მაგრამ რაღაც არის ეგრე რა ქვია რაღაც სკოლები და ის ეხა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ ძალიან ბევრი ქურდული სამყაროს წარმომადგენლები ცხოვრობენ ევროპაში, იქ იტალიაში, ესპანეთში და ასე შემდეგ. მართლა არ ქონია შეხება არანაირად ქურდული სამყაროს წევრებთან. იცი რა, ქურდული სამყაროს წევრები არიან თუ რა არიან, ჩემი მეგობრები არიან, ვიღაცები ვაფშე არ ვიცი მათი არ საქმიანობა, ეს ქურდული სამყაროს წევრებთან არანაირი შეხება არ ქონია. მე მეგობრობ, მე ჩემს მეგობრებთან, რომელსაც ვთქვამს თქვა სახელები და გვარებით. გამარჯობა, ქურდი ჩემს არავის არ უთქვია იქა და. არც ბავშვობაში და არც დიდობაში და ხა. კარგი. არანაირი ქურდული, თორა ქურდული, ის ქურდული მსახიობი ვარ თავი დამანებეთ. არტისტი ვარ. არტისტი. კარგი, მოდი ვნახოთ ამ თემის პირველი 300-ლარიანი კითხვა. დავაი. შენი საფრანგეთში დაჭერის ამბავი ქართულ მედიაში აქტიურად გაშუქდა. დიახ. მოდი ახლა მოვისმინოთ ერთ-ერთი ცნობილი ქალბატონის კომენტარი ამ ფაქტთან დაკავშირებით. ჩემთვის უცნაური ფაქტია, იმიტომ რომ დაახლოებით ალბათ 30-ის წლის მეგობრობა მაკავშირებს და ცოტა გაურკვეველია ჩემთვის, რომ კაბუ დაჯგუფებასთან ერთად. აბა მითხარი, ვინ საუბრობდა ახლა? ვისი ხმა იყო ეს? ეს იყო ჩემი დედუცა. შენი დედუცა? ვინ არის სახელი და გვარი? საკუდულობელი. მოდი დედუცა რატო? დედუცა, ევიდა ჩემი დედუცა. დედუს ვეძახდი მთელი ცხოვრება. აჰა, კარგი. მოდი ნახოთ სწორი პასუხი. ჩემთვის უცნაური ფაქტია, იმიტომ რომ დაახლოებით ალბათ 30-ის წლის მეგობრობა მაკავშირებს და ცოტა გაურკვეველია ჩემთვის. აბსოლუტურად სორი პასუხი ეს იყო თაკო დოლაბერიძე იგივე შენი დედუცი და შენ მოიგე 300 ლარი. Merci. Merci. დააჭირე ღილაკს ხელი კაბუ. Voilà. Garmeli. Garmeli დაუ. კაბუ არის ძირძველი გაღმელი, ანუ მტყრის მარცხენა სანაპიროზე დაიბადა და გაიზარდა და სულაც არ უტყდება ეს ამბავი რა. ბევრს უტყდება ხო ეს გაღმელი. ერთმა დაიფაროთ ყველა. ვიაც უტყდება. აბა შრებიან მაგას. დავიწყოთ ახლა ჩვენი ტრადიციული ბავშვობა, სკოლა, საბავშვობები გვაინტერესებს? რაში გვაინტერესებს? აი სკოლა როგორი მოსწავლე იყავი, სადა დიოდი, რამდენი სკოლა გამოიცვალე? აო, ბევრი სკოლები გამოიცვალე. როგორი მოსწავლე იყავი? თუ მოსწავლე ვიყავი ესეთი რა. ძალიან მეზარებოდა მათემატიკა, ფიზიკა, გეოგრაფია რაღაცა, ისტორია რაღაცა, ეს ქართული ამბები რაღაცა. ისტორიას რო უსმენდი ხომ, ეს უსმენდი რომ დაჟე შემეძლო ხომ რომ წუს ჩამებარებინა რა. გასლაპარაკო. ნიჭიერი ანუ. ძალიან კაი ბავში ვიყავი ესეთი. კაი ბავში იყავი. კაი ბავში ვიყავი, წანწკლა, ხო და? წანწკლა? ხო, ლამა. წანწკლა იყავი, მაგრამ რუსულის მასწავლებელს რატო შეუბრუნე ხელი? Because ძალიან ცუდად მომეკცა. აბა? აი მერხი მომაჭი, აი მეც მირტყავდა, ეს მათკინა. რატო რა დააშავა? რა ვიცი, რაღაცა ალბათ, რაღაცა რა უნდა დააშავო, აი მხელა, ამიტომ რომ აი ეგრე მოგიქცეს ახლა. მერე? მე ძალიან მეთქინა და. რაკენა? არაფერი, აუხტი და ხელი მოუქნიე. არ დამირტყია, მაგრამ მოუქნიე რა. დაისაჯი ამის გამო? მაგრამ ოჯახის ხრიდან თუ სკოლის? ოჯახის ხრიდანაც და სკოლის ხრიდან. კაცრი მშობლები ყავდა? კი. დედა უფრო მკაცრი იყო თუ მამა? მამა. ხო. არა დედაც მკაცრი იყო, მაგრამ მამა ცოტა ესეთ ბიჭო არ ვიყავი, ნორმალური ხა ვერ ვიყავი, მატორი და კაცრები იქნება. ბავშვებიდან ვერ იყავი მატორი? ბავშვებიდან ვერ ვიყავი. რაში გამოიხატებოდა? რა ცოტა ესეთი ბავშვი ვიყავი. აჟიტირებული, ესეთი აფორიაქებული ბავშვი იყავი. ნიჭიერი ბავშვი ვიყავი. ენერგიული, რაღაცნაირი და სულ რაღაცებს ვაფუჭებდი, სულ რაღაცებს. ADD ხო არ ქონდა? ა? ADD. Attention deficiency disorder. No, thank you. No. How do I say that? Ara, Berbersak, da Ariciam shoblebi. Ara, ragasnari se tibi qavi. Rato anergulebdi shoblebs. Sadzageli bavshi viqavi. Ai rato anergulebdi. Ra, tsaese ragatsa kodi mkona ikidan ragatsa. Tsebne, gitqavdne. Ara to. არ გწებდნენ? არა, წემით ეხა შეიძლება პატარა მოერტყმა კი რაღაცა კომბლით არ უწები ვარ არასოდეს. აა, ეხა წკეპლით, კომბლით, იქ რაღაცა იმებით. პრიდემენტებით არა. შამპურის ჯოხით კიდე. არა, ჩვენი სტუმრები ხშირად ყვებიან იქ წკეპლით ზემა, იმით ზემა, ამით ზემა. საერთოდ როგორც როდესაც ბავშვი ესეთი აქტიურია, მშობლები ცდილობენ რომ სპორტში მიიყვანონ და დააკავონ, კარატე იქნება, ჭიდაობა იქნება თუ ასე შემდეგ. შენ? მე ჭიდაობა კი. ჭიდაობდი კი არა, ვცდილობდი რომ მეჭიდაო, მაგრამ რა სახის ჭიდაობაზე დადიო? თავისუფალზე. თავისუფალზე. ძალიან ცოტა ხანი ვიარე, მე იქ რაღაც ჩხუბი მომიგდა. რატო ჩოგბჯენი არ მოგეწონა? ხო, რა კამ ვერ დავდექი და წამოვედი. სანზონელი ბავში ვიყავი და გამიტყდა. ხო, არა, მე ვიჩხუბე იქ, ვიღაც კი არ ვიჩხუბე, გავლახეთ მე და ჩემო მეგობარმა ვიღაც კი ბევრი ბიჭები გავლახეთ, იმიტომ რომ ერთმა შემაგინა ცუდად და ახალი მსული ვიყავი რა. აჰა. ავათრიეთ გავხიეთ ცემაში მაგარი ვცემეთ უყველა და გამოხვედი ჭიდა. ხო, იმიტომ რომ მამჩი ხომ მე დაიბარეს მამა ჩემი და რაღაც მეკანახე რა. ანაირად იქცევა რა. რამე ნიჭი მაინც ქონდა რაღაცა შეიძლება და გამოსულა. არა, რა ნიჭი ვაფშე რაღაცა პროსტა გირებს ვთამაშებოდი პატარა ბავშვი. ჩოგბჯენშიც არ დავდექი. არ დავდექი, იმინა ეს კი არა. შანსი არ არის და კაბუს დედა ქალბატონი ცირამ სახიობი გახლავთ, მაგრამ მამის კატეგორიული მოთხოვნის გამო სცენაზე არასოდეს დგარა. დგარა, მაგრამ უცებ წამოვიდა. უცებ წამოვიდა, თუმცა თავისი ოცნება ირიბად შვილის მეშვეობით მაინც აიხდინა. ანუ ის რომ შენ დღეს მსახიობი ხარ, ეს იყო დედის სურვილი. რა თქმა უნდა, არა, დამსახურება. სურვილი იყო, მაგრამ არ დაუძალებია, სხვათა შორის არ რომ წამოდი ხლა იქ ჩაბარი არ უთქვამს. უბრალოდ შემომთავაზა უბრალოდ რომ ხო არ გინდაო. მე ზოგ დავფუძე გპის მერჩი ვნა რა თეატრალური და მე ვედა ჩაუბარე თეატრ. გპში როგორ უნდა ჩაგებარებინა? მათემატიკა შენ არ იცოდი, ალგებრა შენ არ იცოდი, არაფერი არ იცოდი. არა, აი ხაც არ ვიცი, სხვათა შორის. არც მე არ ვიცი. ხო, აი ხას ვერ ვავლევდი ესე და. კი ბატონო, და თეატრალურში ადულად მოეწყე? არა, ვერ მოვეწყე ადულად, სხვათა შორის მინდა გითხრა. მას მე ლაბარაკები. ხშირ გახსოვს როგორც იყო თეატრალურში, ხა თუ არ. შენ ჩემზე პატარა ხარ, ბევრად გახსოვს. ხო და ბევრ პატარა ვარ მით უმეტეს. ამდენ წელს ხარ? 14-იანი ვარ. 45-ის. პატარა ხარ, აბა რა ხარ? ხო, არც ისე სხვათა შორის. გეგონოს. გეგონოს. მე ჩემასაკ სამალავ, მაგრამ მაინც. ხო და მე რაღაცა მას შევებოდი და რა იყო. ხო. Nike vitsi me psheni pili daragase serugo. No ormuza tsametis leswarmera. Wapshi arakhar ormuza tsametis mindagis. Gmadlobt Kabu, gadetsemis vrerasa ketebt. Ra, ratskinde. Tsota iser tsulat moxta, magram men chavabare ra bolo-bolo da. Vich gubshi moxti? Givis archimelidis. Tavidan. Ai gupia? Tavidan da mere gadavedi Cholikostan. Cholikostan iqav. Mitkhari es leksi, etiudi, motkhrobba, ყველაფერი? ამბები მქონდა იქ აღარ შარვლები დავხევი, პორტხიალები. უნდა გედანა რა დღეში ვიყავით და უიდე და საშინელებები იყო. მე мама ხომ არ იყო წინააღმდეგი იმისა, რომ შენ თეატროლოგს ჩაგებო. არა, რადგან მამაკაცი ვიყავი, მეც მაგ შემთხვევაში მიდიო მითხრამან. ეს ქალებზე ვერ იტანდნენ, ხო იცი ადრე. ადრე იყო ეგ მომენტი. კარგი, მოდი ვნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა. დავაი. ჩვენ გავიხსენეთ ძველი დრო, შენი ბავშვობა. სამასლარიანი კითხვაც ამ ძველ დროს უკავშირდება. მოდი ვნახოთ ახლა ვიდეო. Აბა ეს კადრები 20 წლის წინ არის გადაღებული და გახსოვს თუ რა რომელ გადაცემაში იყო ეს გამოყენებული? ოქტაგონში. გადაცემა ოქტაგონი იყო ასეთი. მოდი ვნახოთ სწორი პასუხი. დავაი. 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 Absolutely, sorry, Basuki. I should move again. 300 lari. That should jump. She got 600 lari. Darling, car got busy. Car Kabu. Da, chere relax. I like not sole. Voila. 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 Kabu shoblebs khshirat anervi ulebda. Magram kholaze didi dartqba mainz isi qorodesadz manat gaiges rom 18 წლის კახა აბღაზეთის ომში გაიპარა თან დედის დაბადების დღეზე. რატო გააკეთეს? რა ედუარდ შევარდანაძე ისეთი გვეხვეწა რომ ვეღარ უთხარიო არი. ავდექი და წავი. თან მქონდა ნათქვა ვიღაცებთან მქონდა ნათქვა რომ წავიდეთ ხო. და ცოტა შემცხვა მე რო არ წავსულიყავი და წავედი. მარტო წახვედი თუ მეგობრებთან ერთად? იცი რა, მეგობართან ერთად. კი არა და მეგობრებიც მოდიოდნენ, მაგრამ მე აღარ მოდიოდნენ არავინ და მე წავედი მარტო, ანუ მიქ შემხვდა მე გია პაპუაშვილი. გია პაპუაშვილი. ზაზას ძმა და მე და გია წავედი, გია ჩემზე უფრო კიდე კაი. რო გია იყო. კიდე კაი რო უფროსი ადამიანი გახდა გვერდზე. კაბუ, კი, მაგრამ იარაღის ხმარება. გონზე არ ვიყავი ვაფშე. და რაიმე რისი იმედი გქონდა? აი რა, ეს წავედი რა. რომ რაღაცას დაგასაქმებდნენ. და როდესაც გადანაწილებაში ხო მოხვდი, რა ფუნქცია მოგანიჭეს? არაფერი გადანაწილებაში არ მომხდი რა, ცხენის წყალზე 82 გაგვექცა ვაფშე დავიღალებ. საშინელება, ნუ აი ესეთი ხაოსი მე არ მინახავს არსად ვაფშე. არსად, აი ეგეთი ვაფშე არაფერი გამიგია. როგორ ცხენის წყალზე 82 მოვიდა და მაგარი დავიღალებ და თქვენ თაირჩეთ, ხო ვინმე თქვენგანო. ები ჯონი იყო ჯიგარი და ის ჯონიზე ვერ ევილაპარაკა ჯიგარი მაგარი კაცი სიმონა რა კაცი პირველად როდის აი მაშინ შეგეშინდა პირველად აი შემეშინდა არ იყო ეგ რა იყო შოკი აბსოლუტური იმიტომ რომ ჯერ ვაფშე არ კი ვიღაცებმა მითხრეს რომ იქ აი ვისაც არ ეშინია ცოტა ნუ ვერ არის მატორდე რა ხა ომში რო არ გეშინია ცოტა მაგრარი ვერ ხარ აი ძალიან სამკურნალო ხარ ომში თუ არ გეშინია ჯერ მაგარი თურია ეგრევე იქ ხარ სადღაც მაგრამ საშიან ქოებიც მაგრამ იქ გეშინი ყველას ეშინია 4 ჯერ ჩასულს 6 ჯერ ჩასულს იქ რო არის მთელი ცხოვრება იმასაც ეშინია მაგრამ შიშაც გააჩნია კიდე რო გეშინი მსმენია რომ იქ ჩადიოდნენ იმიტომ რომ ძალიან ბევრი წამალი იღებოდა ძალიან ბევრი წამალიც იღებოდა მოსაწევიც იღებოდა და ყველა მაგის გამო ხო არ წახვედი მე არა ვაფშე არ ვეკარებოდი მაშ პატარა ვიყავი ვაფშე გონზე არ ვიყავი რა ეს ისეთი რაღაც არის ნარკოტიკი რომელიც შიშს გიქრობს არა, შის არ აკრობს, მაგრამ ცოტა რაღაცებს იმაშობთ, გულნავს რაღაცებს. გმირი ხტები, გმირი. არა? აი ვერ მოგატყვებ რა გეგრია, მაგრამ შენ რას უწოდებ ომის ჯოჯოხეთს? რა ჯოჯოხეთი გამოიარე პირადად შენ? რა, დიდი არაფერი, ხა ვიღაცებმა რო ნახეს იქ აქვე ჭაობებში 3 დღე რო იწვნენ და რაღაც სისხლები და მეგობრების თავტვინები გასხმულები, ეგეთები არ მინახავს, მერტმა დაამიფარა. მაგრამ ნუ აი რაღაცა 3-4 დღე მოკლედ ბოლოსკენ წავედი რა მე ანუ მაინც მოგვიწია რა ეს ორმანგის როლები, ორმხრივის როლები რაღაც მოკალი ვინმე? არა მგონია. არა მგონია, იმიტომ რომ აი რაღაცნაირად ეს ისური ხო ის? არა მგონია. შეიძლება ვიღაცას მოხდა, მაგრამ როგორც არის დამენახოს რომ ვინმე მოკალი არა. არაფერი ესეთი, უბრალოდ რაღაცა ეს ფაქტია რომ ვიყავი თორემ ვიამაყებდი რომ რამე გამეკეთებინა იქ, მაგრამ ვერ ვამაყობ, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ გავაკეთე. ჩავედი და ესე რაღაცა ვნახე და წამოვედი. ძალიან დიდი იმედგაცრუება მიიღე შენ ომში. აქ იყო დისლოკაციის ადგილი. რა ქვია მას? იპოდრომი, ძველი იპოდრომზე რა. და ვიღაცა ისეთი მოვიდა რა. ზროსლი ვაიაკა უფროსი ჩემზე, უფროსთან და მეომარი და ის მეკეთა რაღაცა ესეთი, ოღონდ ოქროსფერი. ბეჭედი. ოქროსფერი ოღონდ რა. ოქროსი იყო? არა. აჰა. ოქროსფერი იყო უბრალოდ და ესო მოიხსენიო რა. და რატომ ეს გელხარ? ვიღაცა შეიძლება უკრიდა გლიჯოსო, ვეოთხე გაბეცინა რა და რაღაცინებსო შულო. თო აი და კიდე მოიხსენიო და მეთქი ას მეღადავები, მეუთხარ ამოვინ მესვრის ეს რა ამაზე. ბეჭდის გამო შეიძლება ვიღაცა გესწოლოს. შეიძლება ოქრო ეგონოსო და გლიჯოსო და მოიხსენიო შვილებს გეფიცები არ ვაჭარბებ რა ეხა ხო ხტები აი ვიღაცებს შეიძლება ლეგენდებაც მენია და მე მითხრეს დამარიგეს რა. Просто მოიძრეო და ეს მოიძრე და საბუთები დაგვატოვებინეს კაცო და რა პასპორტი ის პასპორტი და რაღაცა სასწაული იყო რა. მსგავსი შემთხვევები მომხდარა რომ ვიღაცისთვის ოქროულის საათის გამო. ხო და ესე იგი მომხდარა რადგან მითხრეს რა ხვდები ალბათ იყო ესეც ახლა. შენ იქ ერთი ძალიან მაგარი მეგობარი ყავდა სამაგალითო მებრძოლი ჯონი. მაგარი კაცი ჯონი რომელიც აქ იარაღებს გვირიგებდნენ მოირბინა იყო დააგვიანდა რა და აქ არიგებენო იარაღ აი ესეთი იყო რაღაცნაირი ხო ოღონდ დიდი დათვი იყო კეთილი ხო აქ მე ბენდენი დავკიდა რა ლევისებში და ინსპექტორებში და ხამეთ კი ბრატ აქ არიგებენ შენ ვაფშე ნაომარი ხარ თქო მე გონზე არა რომი რა არის თან ვებლატავები და კიო ნამყოფი ვარ რომშიო რომელში მეთქი და რო ჩამოთვალა მე აქ რო ავიდა ესე გავიპარე ყველა ომში ვაფშე აფრიკის რომელიღაც სადღაც გვატემალა რაღაც აი ყველგან ნაომარი იყო ტიპ ვაფშე რაღაცა პატარა რესპუბლიკის რაღაც დემოკრატია შეჭირა ციცი და რაღაც ხდები აი ტიპი იყო რომელიც ყველგან ნაომარი იყო ვაფშე ტიპი თურქეთის საერთოდ დააბრუნა ცურავდა ბათუმში შევიდა და просто გაერთო თურქეთში კატერმა შენ აღზენდა და უთხრა მაპატე თურქეთში ვერ გამოვიდა დილაშაგეთი როჟაი რა მაგარი ზამომში შენ უცებ ბენდენა მე გამძურა ბენდენას მომძურა ჩარვალი ჩამძურა და აი რაღაცები მომიდა იარაღი დამივარდა და მაგარი ბიჭი ძალიან მაგარი მებრძოლი იყო ძალიან მაგარი და აი ძალიან ბევრი ადამიანები გადაარჩინა აი ბევრი რა ბავშვები ძილი ახლის კაცი იყო მაშინ იყო აი 30-მდე იქნებოდა რა 30 ეხლა სად არის ჯო აზე არა ვარ აი ეს დამეკარგა და თუ მიყურებს აუ ძალიან მოგიკითხე შენ გენაცვალე მაგარი ადამიანი აუ ჯონი გამოგვეხმაურე რა ჯონი გამოგვეხმაურე სტუმრად მოდი ჩვენთან დამიჯერეთ აი მართლა საინტერესო და ესეთი ადამიანი ჩამოყალიბებული აი როგორი მობძოლი იყო ტიპიც აი ვიღაცებს რო უყურებდა მოდიოდა ეს ავტობუსში ესთან ახლა იქ რო ჩავალთ ამათთან არ დადგემეუბნოდო რატომ მეუთხარ ესენი უკვე აქ უკვე ჩაიკუკეს ამათმა იქ ვაფშე ჩაიკუკავენ სადა მეთქი მღერიან ქართველო ხელეკმას რაღაცებს ღეროდნენ და არა ეს ის არის რომ ეს სიმღერა როცა ეშინიათ მეუბნეოდა რა აი რაღაცებს აი ეს რამებს მარიგებდა რა და თან მე იქ რო ჩავედით მივხვდი რომ აი ტიპმა იმნა ეს რო ჩაიცვა რაღაცა ყიები ჩაილაგა და ეს რო გააკეთა ტიპ აი ტრანსფორმაცია ნანახი გააკეთა აი რაღაცა დაემართა რა ვაუ საბმუნდიროვანია ესე თქვა თუ გავჩვენდი ჯონი ესეთი ჯონი უცებ გახდა მონსტერი ქები გადა ხრ დარბოდა რებს აკეთებდა არადა როგორი მოვიდა ძალიან ისეთ აქ არიგებენო იარაღზე მე წაიღო აქ მედი მე მაგარი კაცი ძალიან მაგარი ისტორია Oh, Johnny! Johnny, შეიძლება ხარ მიყავს აფრიკის ქვეყანაში ან სადღაც იყოს ომში მონაწილეობდა საბეთ. დაბეთ ხელი წერტილი თუ იქ უნდა მოვეკითხო Johnny. უეჭველი ხო რაღაცა დაცვაშია ვიღაც აფრიკის რაღაც. პრეზიდენტის. სადაური კაცი იყო, გვარი? დიდუბეში ცხოვრობდა, მახსოვს ზუსტად. წერეთელზე მე მგონი თბილისელი იყო, გვარი აღარ მახსოვს. დიდუბელი Johnny. კარგი, მოდი ვნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა. Შენ მონაწილეობ ზაზა ურუშაძეს ფილმში გასეირნება ყარაბაღში 3 ბოლო გასეირნება. გახსოვს თუ არა ვინ არის შენთან ერთად გამოსახული ამ ფილმის პოსტერზე? ზურა არის მიშა, არის 4 ადამიანია. ხო, მიშა არის ვაიმე დედიკო ვაიმე. აბა ეხა დახუჭა თვალები და ვიზუალიზაცია გააკეთე პოსტერის. ვინ იყვნენ მთავარი პერსონაჟები და ვინ ასახიერებდა ამ პერსონაჟებს? კარგი, არ გახსოვს. მოდი ვნახოთ სწორი პასუხი. აი ნინი ბიჭო. ნინი. მოდი, ესე იგი ეს არის ნინი ბადურაშვილი, კაბუ, მიშა მესხი, თაზო ცხაკაია და Tina Dalakishi. Სამწუხაროდ შენ ვერ მოიგე 300 ლარი და კარგახანია ამ სტუდიაში ბორდოსფერი ფერები არ ანთებულა. ერთხელ მაინც უნდა აენთოს. კარგი, კაბუ არა უშავს, წინ წავიწიოთ დააჭირე ღილაკს ხელი. სარდაფში ნაპოვნი წარმატება. კახა აბუაშვილს უფრო მეტად კაბუთი ვიცნობს და არა მისი ნამდვილი სახელითა და გვარით. საინტერესოა ვინ მოიფიქრა ეს სახელი და როგორ შედგა მისი ნათლობა. ჩემმა მეგობარმა ერთ-ერთმა გიორგი ქვია მხატვარი. საიდან მოიტანა აზრი არა როგორ მართლა გეოვნები. რაღაცა გააკეთა რა, რაღაც ფიგურა გააკეთა, ესეთი რაღაცნაირი სახით და Eso es un macho que es un cabo, es un cabo que knebio, a mis mereo. Saidan Moitana, Zarda, y Kinameras, cabo, damer, cabo, de mero, exacto, telecocana, cabo. Boxons, exacto. Tira normal, narrow, shave, boim, de. Because I has got a guy head of me. Outside guy head of me. Maybe the Makurabos, Shevaxan, Sheni Rolebi, the Nahot Patara, Sujeti. 90-იან წლებში, მაშინ როდესაც დასავლეთს 50 ცენტი, ემინემი, კანიე ვესტი თუ ჯეიზი იპყრობდნენ, საქართველოში კაბურებავდა და ქართული ჩარტების მოწინავე პოზიციებსაც იკავებდა. თავის დროზე პანკ-როკით დაინტერესებულმა რეპერმა საკუთარი თავი ჰიპ-ჰოპ ჟანრში აღმოაჩინა. მაზე გავლენა კი რეპის გურუების, თუპაკის და სნუპ დოგის მუსიკა მქონია. პირველი სიმღერა 1997 წელს სტოპ შექმნა და შიცთან ბრძოლას მიუძღვნა. მალევე გამოვიდა კაბუს პირველი ალბომი და კიდევ რომელსაც უკვე ქართულ შემსრულებლებთან, სტეფანესთან და თამთა გოგუაძესთან დუეტებიც მოხდა. კაბუს სამსახიობო კარიერა ვაკის თეატრალური სარდაფით იწყება. არც ისე მცირეა მისი კინოროლების რაოდენობაც. ბოლო გასეირნება, კონფლიქტის ზონა, რევერსი, მიდიოდა მატარებელი, ქაღალდის ნავი. ამ ფილმებში განსახიერებულმა როლებმა კაბუს კიდევ უფრო მეტი თაყვანისმცემელი შესძინა. შენ მსახიობობა თეატრალურ სარდაფში დაიწყე და იქ გატარებულ წლებს საუკეთესოს უწოდებთ. რა თქმა უნდა, ყველაზე მაგარი იყო აბსოლუტურად. რაც გამივლია, ყველაზე მაგარი. ყველაზე მაგარი და ყველაზე საინტერესო. რომელ წელს მოხდი სარდაფში? 96-დან ალბათ ხო ეგ რა. Просто ცოტა მერე, იმიტომ რომ ერთ-ერთი წელი ჩამივარდა რომ დავამთავრეთ. ლევანი აკეთებდა, ბატონ ლევანი აკეთებდა იმას, რა ქვია. სპექტაკლს? სპექტაკლს აკეთებდა, რომელშიც უნდა ყოფილიყო. შენ ლევანს, ჭოლას, ბატონ ლევანს ეძახი? ბატონი ლევანია, ჭოლი. ხო, გასაგებია. ჭოლიკოს ხო რა, ბატონო ლევანი ისევ ეძახება, ესე. კარგი, აკეთებდა სპექტაკლს. ჩემი მასწავლებელი, ჩემი. შენი გურუ. ხო და. აკეთებდა სპექტაკლს და დაგიძახა? დამიძახა, ხო და მე რაღაცა იქ მე რაღაც ჩემი მოკლედ კუებიც რაღაც წასვლა მინდოდა მაშინვე უკვე. ხოდა იქაც არ გამიშვეს. ეს სპექტაკლიც რაღაცა ჩავარდა და ნუ მერე დაიწყო უკვე რაღაცა ესეტერები მერე დაიწყო. არა, ესეტერა არ იყო, ესეტერამდე იყო კაზანოვას დაბრუნება. კაზანოვას დაბრუნება მერე რაღაცა. კაზანოვას თამაშობდი? არა. კაზანოვას მოახლეს, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ესეთი იყო რა, წამყვანი კარგი როლი. კარგი. საერთოდ სარდაფის კონცეფცია ძალიან განსხვავებული იყო ყველა სხვა თეატრთან მიმართებაში და შენთვის რითი იყო განსხვავებული? Იცი რა, აი თითქმის კი არა, ყველა ერთად ვიყავით. მაყურებელი, მსახიობი, გამნათებელი, რა ქვია, ხმის რეჟისორი. ვიყავით ერთ ოთახში, ესეთ ჩათვალა რაღაცა ერთი ოჯახივით ვიყავით და რაღაცა სულ მეგონა რომ რაღაცა კი არ თამაშობდი, იქ ვიყავი სადღაც. იქ ცხოვრობ. ხო, აი სახლივით. იქ ჩვენი აშენებული, ჩვენი ხელით შეღებილი და რა ვიცი, სცენაც და ყველაფერი. და ყველა ერთნაირად კარგად მიიღო სარდაფის თეატრი? დიახ. Იცი რა, თან იყო რაღაცა სასწაული ის ქონდა რაღაცა აურა რა, სხვანაირი რაღაცა ის ბევრ ხალხს იზიდავდა, იმიტომ რომ კარგი ადამიანები იყვნენ, ანუ კარგი ადამიანები თამაშობდნენ, კარგი ადამიანები დგავდნენ სპექტაკლს და კარგად. Ძირითადად თქვენი მაყურებელი იყო ახალგაზრდა, თქვენი ასაკის ადამიანები თუ უფროსი ასაკის ადამიანები? უფრო ახალგაზრდები, მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო ასაკიც ნელა შემოგიერთდათ. ეხლა ნახე, ძალიან ბევრ პარტნიორთან რომანს გაბრალებდნენ, იყო ჭორები და გვაინტერესებს, სად არის აქ ჭორმართალი, ჩემო კაბუ? მაბრალებდნენ, ხო არ ვიცი, რა ვიცი ეხლა. ხო? აბა, სიყვარული კულისებში. რაღაცა არა, ეგეთი არ მქონია არასდროს. არა? არა. ნახე, ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად თეატრი ინტრიგებთან არის ასოცირებული, რა თქმა უნდა, ეს ინტრიგები ხომ არ იყო? ვიღაცის მცდელობა ხომ არ იყო, რომ შენ გაეხვია ინტრიგებში? არა, მგონია, რა ვიცი, ხა ჩემი განახილს ინტრიგებში გახვა ვისჭირდებოდა, რა ვიცი. შეიძლება აი, ხო, არ უნდა თქმა რა, არ უნდა თქმა. კარგი, არ უნდა თქმა და რა გავაკეთო ეხა, ხო არ ამოუკაჩავ გაზით სიტყვებს პირიდან და სულიდან. კარგი, რეპერობა როდის გადაწყვიტე? რეპერობა უფრო ადრე. უფრო ადრე კი არა, სანამ თეატრში მივიდოდი, მანამდე. გერეპავდი. გამოდი და ნუ გარავიფიქრებ ჯასტიბერაზე და სიკვდილზე. ივარდიშო ბევრი და გარატეზე და კუმპუზე. ნუ გარადავლებ წასმელს და ნუ გარავაკვდებ თვალს. აღარა გავიკეთოთ ასეთი კუბი და ნუ გარავიკლავ თავს. გამოდი და ერთხელ დავფიქრდეთ და რაზე გვინდა ვარჯიში. არის დიდი არჩევანი სპორტის არემარეში. გადიხედოთ უკან, არ გვასვენებდა მტერი და გადიხედოთინ, არც ახლა გვასვენებ მტერი. არა, რა ხა იმინემით გაზდა, ხა შეუძლია 15 წუთი ილაპარაკოს ტიპი არ ჩერდება. არიან ეგეთი ადამიანებს, რომ იმინა საიპერები არიან, ანუ საიპერი არის ფრისტაილს უნდა ყველაზე მაგრად ასრულებს. არიან ტიპები, რომ არიან ძალიან განთქმულები, მაგრამ ფრისტაილში ცოტა უჭირთ. შენ ფრისტაილში როგორ ხარ? რაღაც ადრე შვებოდი, მაგრამ ხა არ მიცდია, არ ვიცი. ფრისტაილში რო ძლიერი იყო, ანუ თავისუფლად სიტყვების მოდინებაში, უნდა იყო განათლებული, უნდა კონდეს წიგნები წაკითხული, უნდა კონდეს ძალიან დიდი თქვა ეგრეთ წოდებული ბაგაჟი შენასაც. ემინემი განათლებული ტიპია. ალბათ რა, იმიტომ რომ ხო გეუბნები ხა სიტყვების ჭედელს ეძახიან ტიპს და ხა. სიტყვები ჭედელი და თუბაკი იყო ეგეთი. აუ ის საოცრება ბიჭი იყო. ის იყო. მაგრამ მე მგონი ემინემი კიდე სხვა არის. ეს ვაფშე სხვა თემაა, ბაზარი არ არის, ეს ვაფშე სხვა კლიენტია, უბრალოდ არ სხვა ადამიანები, სხვა კატეგორია. საქართველოში ვინ მოგწონს ფრისტაილში და არ მისმენია გესმის. აი ხა რაღაცა ვიღაც ბავშვები არიან რომ რაღაცა მითხრეს ჩემებმა რომ რაღაც მაგრად კარგად ასრულებენ ამ ბავშვს, მაგრამ მე არ დამდგარ ვარ და არ მომისმენია. ჩემს და სამწუხაროდ ალბათ მივალ აუცილებლად შევაფასებ. აი ხა მაგისტრო სად ქონდა საფრანგეთში, მაგრამ ახალი ჩამოსული ხარ ნელა და დაალაგდები ამ თემაში. კარგი. შენ მანამდე იყავი რეპერი, სანამ მსახიობი გახდებოდი. არა, ხო, იმიტომ რომ ინსტიტუტში თეატრალში ვსწავლობდი, რომ დაიწყე. და რა არის შენი მთავარი სათქმელი, როდესაც შენ რეპავ? იცი რა, როცა რაღაცა მტკივა ადამიანს რაღაცა, იყო ნარკოტიკზე, იყო ომზე, იყო საქართველოზე, იყო, რა ვიცი, სიყვარულზეც იყო. ოღონდ როგორც მინდოდა რომ ყვარებოდა, ისევ წერდი. აჰა. ხდები, ანუ რაღაცის კი არა რომ მიყვარდა და ვწერდი, როგორც მინდოდა რომ ყვარებოდა და როგორც მინდოდა რომ ყვარებოდი, იმას ვწერდი. ნარკოტიკზე რა გაქვს ნათქვამი? სოს, ჰეროინი, თოვს. მან დამთავრდა ხა მეტი როგორ აქვს. სოს, ჰეროინი, თოვს. ოპიუმი, სუბო, შავი, პეტრი კუბო, ჰეროინი, სიგრეთი თუ ახარ გინდანი ეცი. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე მგვიშველოს. ჰეროინი, თოვს, ჰეროინი, თოვს. რა ვიცი, როცა რაღაცა გაწუხებს, როცა რაღაცა ტკივა ამბობს რა. კაბუ სულ ახალი ჩამოსული ხარ საფრანგეთიდან, მამამ პარიზიდან ჩამოგიტანა, ახალი ჩამოტანილი ხარ პარიზიდან. რას აპირებთ? თქვენი კარიერა როგორ გაგრძელდება? თქვენ შენ, ანუ თეატრში, რეპი, ტელევიზია, საიტა. ყველა მხრივ მინდა რომ რაღაცა გავაკეთო რა. უნდა გააკეთო. ყველა მხრივ და გავაკეთებ კიდევაც. მე დარწმუნებული ვარ რომ გააკეთებ, იმიტომ რომ თითქოს უძღები შვილი დაბრუნდა. და შენ მართლა შვილი იყავი და ბავშვი, დიდი ბავშვი იყავი და გაიზარდე, დაბრუნდი და მე რატომღაც ჩემი ინტუიცია მეუბნება რომ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს გააკეთებ. მოდი ვნახოთ ამ თემის 300-ლარიანი კითხვა. მოკლედ, გაიხსენე ფილმი ტაქსი, სადაც შენ და კოტეტო ლორდავა ერთ სცენაში მონაწილეობთ. გახსოვს თუ არა ვინ არის გამოსახული მაისურზე, რომელიც შენ ამ ფილმში გაცვია? ვაიმე Aba ეხა ვიზუალიზაცია ჩართე რა მაისო იტალიანო რაგვარ რა ქვია ბიჭო ის არა რა ქვია ჩირავექსაში რა მამ რაგვარია ალ პაჩინო მოდი ვნახოთ ორი პასუხი დავაი ეგ იყო ვაჭვენი ხალუმა გამადავე ჩემი დააგეთ ბიჭო ხო არის შენ ვაფშე რა ინტერნეტის პრიკოლები ვით ბაზრობ შეჩემა რა გინდა შევაფშდო აბსოლუტურად ორი პასუხია შენ მოიგე 300 ლარი გააჭირე ღილაკსხელი. აბა. გარიგება ეშმაკთან. ო, მივადე კი. ხო და ეს რა არის? როდის და ჩვენ დავარქვით ესათა ორი შენ არ გითქვამს? კარგი. კაბუს ცხოვრება შესაძლოა სულ სხვაგვარად წარმართულიყო, მაგრამ მისმა ცნობის მოყარე ხასიათმა ნარკოტიკი გაასინჯა და ცხოვრების ძალიან დიდი პერიოდიც დააკარგინა. Yes. აბა დავიწყოთ გენაცვალე, აღარ დავიწყე, ვინ გაგასინჯა, რატო გაგასინჯა. რა ხნის იყავი რომ გასინჯა პირველად ნარკოტიკი? ხარ დაიწყო პლანს ვეწეოდი და მე რა პირდაპირ ძიმე ნარკოტიკზე გადა. ძიმე ნარკოტიკი მეორე კურსზე თეატრალურში? ხო, არ ვიყავი მეორე კურსზე. რა გასინჯა რა? თქვა ესე? ხო, თქვი, შავი. ოპიუმი. ოპიუმი მოხარშე და გაიჭრა. მე არ მომიხარშავს, მოხარშული იყო უკვე. მოხარშული იყო და პატივი ქცეს. პატივი ქცეს, არ მოვატყუე, ხო, მეთქი კი ვთქო, რა მიღებული მაქვს თქო და არ გეშინოდა? ჩვენ რაღაცა მაინტერესებდა რა. აი რაღაც ეგეთი ცოტა ვერ ვიყავი მატორზე, მაგრამ და მე მე რა. როგორც კი გაიკეთე მოგეწონა თუ არა? ნო, ასე ახოდე მეთქი დავიღუპე თქო უთხარი. უთხარი? კი. იმინა დავიღუპე და მოვხდა ტყლაშანის ახეში ეგრევე. ვიმემ დაგა. ჩემმა ძმაკას უფროსმა მეგობარმა, რომელსაც ემინა მოვატყუე ძალიან სასტიკად და დაისიც დაუღუპე და ჩემი თავი. აა, შენ მოატყუე რომ გასინჯული მქონდა. ხო და აი ეს დაშანი არ მოხდა ეს წამომარტყა, მაგრამ მერე წამომარტყა და წამომარტყა ხო. დაშენ ამბობ, რომ საერთოდ მთელი პერიოდი გაგ დაკარგული, რომ არაფერი არ მახსოვსო ამბობ. არ მახსოვს, აი ესე ამოჭრილი მაგარი, აი ხო გეუბნები, ეგ კი არა. ისეთი რაღაცები არ მახსოვს და ისეთი რაღაც ვიღაცები, რომ მეუბნები ძმაკაცობდი თოთო. რა? დედას გეფიცები, აი არ მახსოვს, იმიტომ რომ აი რაღაცებს ალბათ აღარ ვაქცევდი უკვე რაღაცებს ყურადღებას და ავტომატურ რეჟიმში საშინელებაა რა. არავინ არ გაიკეთოთ არასოდეს. არასოდეს დედას გეფიცები, მაგაზე ცუდი არ არსებობს არაფერი. არ არსებობს მაგაზე ბოროტი, მაგაზე საშინელი და მაგაზე ძალის გამომცლელი და ენერგიის ნიჭის ყველაფერს გაანგრევს. აი როგორ გაცლის იცი აი ესე. თავიდან რაღაცებს აწყობ, აკეთებ რაღაცებს, მიდიხარ, მოდიხარ. მე უკვე? არა, აი ცოტა ხანი რო გადის ისე ქსვავს. მე დამსვა 8 წელი სახში. ვიჯექი ახსოვს. მაგრამ ამ პერიოდში ცოლი ხომ მოიყვანე? არა, მანამდე იყო გამბა. მანამდე ყავდა ცოლი? არა, მანამდე იყო. არამზე იყო და სანამ ცოლს მოიყვანდი, მაშინ იყავი ნარკომანი, ვეღარ მოვიდა. არა. ცოლი მოყვანილი ყავდა ოჯახში. რა დაგაკარგინა ამ მავნეჩვევამ? რა, ყველაფერი ვაფშე რა. აბსოლუტურად ყველაფერი. და მინდა გითხრა, რომ ვიღაცებმა არ გამწირეს ბოლომდე და მთლად არ დამაკარგინეს, ისაც უნდა დამეკარგა. სამეგობრო? სამეგობრო არ იყვნენ მაშინ ვიღაცები ესე ძალიან ჩემი მეგობრები, მაგრამ ნუ აინც რაღაცა იცი რა არის? გვერდში დამიდგნენ და გიდგნენ. კი. დაასახელებ? როგორ არა თო? მიშამშვილდაძე მაგალითად. აა. რომელმაც აი ეს ჩემი ცოლის დაკალებში აიღო და გადამიღო პროსტა. ტაქსიში გადამიღო რაღაცები ლეონა კორნიტელი აცხონოს უფრო. აცხონოს. უმაგრესი ადამიანი გამაჟრია. Აი ხო, რამდენი ადამიანი წაიღო ამ საშინელმა სენმა. Შენ რამდენჯერ ხარ სიკვდილს გადარჩენილი? არა, მე არ ერთხელ. Ხოლოდ ისიც იმიტომ რაღაცებს სვავდი, ანუ ვიწექი კურნალობდი და გავიპარე უცებ მივიღე და მოსახლიდან რა, როგორ გავიპარე აღარც მახსოვს ვაფშე და მოკლედ რა და ერთხელ ავარ გადარჩენილი, ისე თქვენად შვებოდი ხოლმე. Ძალიან არ ღორობდი. აჰა, არ ღორობდი? არა, იმიტომ რომ ბოლოს უკვე აი მინა რომ მოურჩენილიყავი, იმდენ შვებოდი რა, რომ აი პროსტა რო კარგად ყოფილიყავი. და მეტადონის პროგრამაზე არ გიფიქრია? ვიყავი მან. იყავი? რა თქმა უნდა, აბა რა. აი, დედა, შენი პირადი ბედნიერება და ოჯახიც ხომ ნარკოტიკმა შეიწირა? რო გითხრამთ ლათ მაგან არა, მაგრამ მაგანს დიდი როლი იყო. აბა რას იზავდა კაცო? ორი შვილი ყავს, შენ და შენ მეუღლეს. 18 წლის ბიჭი ყავს და 16 წლის გოგო, ხო? კი. როგორი мама ხარ? შვენიერი. მართლა? რა თქმა უნდა. Ძალიან ყველაფერში, აბსოლუტურად რაც შემიძლია, ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ კარგი мама ვიყო. Ჩვენ ჩავწერეთ შენი ქალიშვილი, კესო და მოდი მოვუსმინოთ მას. ჩემი კაბუ არის, აი, მთელ მსოფლიოში ყველაზე გამგები და აი, ყველაზე ჯიგარი ადამიანია რა. მამაც არის, მაკაციც არის, მეგობარიც არის, აი, ვაფშე ყველაფერი. Პირველი ჩამორჩევა იყო მამა ჩემს მიმართ, აი თეატრალურზე რა. ანუ ვკითხე რა, შენი აზრით ღირს თუ არა შევიდა თქო და რავი, მამა ჩემაც გამიგო რა. ჩემ თაყვანისმცემლებზე რავი, ცოტა რთული რეაქცია აქვს, იმიტომ რომ აი ყველაზე მეტად ეგ არის მისი ნაკლი, რომ არ შეუძლია აი ვერ იტანს მაგ თემას ვაფშე. რა თქმა უნდა, შენ შულს ძალიან უყვარხარ, ნახე რა კარგად დაგახასიათა. კარგი. ახლა კი შემდეგ 300 ლარიან კითხვას ჩემო კაბუ დასვავს კესო. მა თუ გახსოვს აბა რა სახელი მიყვარდა ყველაზე მეტად, რასაც მეძახდი ბავშვობაში? მურაბაშკას ვეძახდი და გიждებოდა ისე. გახსოვს მე მურაბაშკას რომ მეძახდი, როგორ მიყვარდა ეძახდი. მოდი ნახოს ორი პასუხი. ყველაზე მეტად რა სახელიც მიყვარდა, რასაც მეძახდი, იყო მურაბაშკა. აბსოლუტურად სწორი პასუხი ეს არის მურაბაშკა და შენ მოიგე 300 ლარი, ჯამში გაქვს 1200 ლარი კაბუ ყოჩა. Merci. ვინ არის ის ცნობილი ქალბატონი, ვის გამოც კახა აბუაშვილის ოჯახურ ბედნიერებას საბოლოო დაესვა წერტილი. დაგველოდეთ ამას ცოტა ხანში გავარკვევთ. ფაგული კონვერტი კლავ ეთერშია და ჩვენ გვყავს სტუმრად უმაგრესი ადამიანი, უნიჭიერესი კახა აბუაშვილი. კახა, ძალიან დიდი მადლობა ასეთი გულახდელი საუბრისთვის. პირველად ჩვენთან გამოჩდი, რაც მას შემდეგ რაც დაბრუნდი საფრანგეთის გასტროლებიდან, ასე ვთქვათ. დაგვიბრუნდა უძღები შვილი, გამოსწორებული, გასუფთავებული და ძალიან დიდი მიზნებით და დარწმუნებული ვარ ბევრ საინტერესო სახეს შექმნი და ბევრ საინტერესო რაღაცას იზავ შენ სფეროში. კახა, შენ მოიგე 1200 ლარი. აბსოლუტურად ყველა კითხვას ერთის გარდა სწორად უპასუხე, ისე რომ დახმარება არ დაგჭირდა, მაგრამ შენ შეგიძლია ამ 1500 ლარს, თუ შენ კი ფული გჭირდება და დარწმუნებული უნდა გჭირდებოდეს, დაამატო 5000 ლარი, თუ გვეტყვი იმ ქალბატონის სახელსა და გვარს, რომელიც ამ კონვერტში წერია. ზოგადად არ მიყვარს ეს რაღაცების გაჟღერებები. მით უმეტეს ქალებთან დაკავშირებით. ეს გადაცემა შენი ფორმატი არ იყო და მაინც არა, აიმინა ქალებთან დაკავშირებით გეუბნები რა, არ გაბაზრება არ გიყო. არ მევასება, ვაფშე რა. აი, ჯიგარი, აი ესეთი ბიჭებია, აი, მაგრამ დღეს უკვე ესეთი დრო დადგარო, ქალებს უკვე აღარ ინტერესს გააბაზრება, არ გააბაზრება. არა, ხო, გასაგებია, მაგრამ მე თვითონ თქვენ კაც თუ უნდა თაობარ. კარგი. ესე იგი გახსნაც არ გინდა კონვერტის და პირდაპირ უარს ამბობ? ვაფშე არც მახსოვს რა ვინდევს ახლა. არ გაინტერესებს რომ გახსნა? ესე იგი პირველად 3 წლის განმავლობაში რომ ადამიანის სტუმარი არ გახსნის კონვერტს, რომ წაიკითხოს რა წერია შეგნით. არ მაინტერესებს. გინდა გავხსნეს, გინდა გავხსნე. თუ საჭიროა გავხსნე. აუ, შე რას ყოლა მიგიღია საფრანგეთის პირამიდის ძირას. იქ არა. მე აქ მივიღე გაღმა. გაღმა მივიღე გამბავი. კარგი. იქ არა, იქ უკვე ეგეც. მაყურებელს მაშინ ვეტყვი რა. მე ჯერ ვიტყვი რაღაცას და მე გადაწყვიტე ნარკოდამოკიდებულებამ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი როლი ითამაშა კაბუს ოჯახის დანგრევაში. თუმცა, ჩვენ გავარკვიეთ, რომ კიდევ ერთი ბზარი ურთიერთობაში ეჭვიანობამაც შეიტანა. რადგანაც ოჯახში არავის ჯეროდა კაბუს ერთგულებას. ხო, ჯეროდა. იმიტომ რომ ეხა ძალიან ისეთი პოპულარული ბავშვები ვიყავით, უყველა ეხა ეკვინც ვიყავით და ხედავდნენ რა, რაღაცა ბევრი გოგოები, ბევრი ტაშები, ბევრი ჩახუტებები, კოცნები, ამბები იყო და ეხა ვინ დაგიჯერებს ეხა რა არაფერი არ გაქვს. თან ღამე რომ ვიყავ რეპეტიციაზე, ნამუშევარი. მე ჯერ არ არაფერი არ ქონდა, იმიტომ რომ შენ ისე იყავი ნარკოტიკა დამოკიდებული რა. არა, მაგდროს არ ვიყავი, მე მინდა რომ შეგახსენო. მაგდროს ისე არ ვიყავი რა არ შემძლებოდა რაღაცეები რა. შემეძლო ხო და შეგეძლო და მე იყო პერიოდი რომ ვაფშე აღარ შეგეძლო. მე ვაფშე აღარ ფიქრობდი მაგაზე, არ შემეძლოზე არ არის. გარცხვენდა? არ მარცხვენ, თუ მე ვინდომებდი არ მარცხვენდა. ხო და მოინდობო. რაღაც არ გეძინებოდეს ელემენტარულად. აი მე დედა შებილია კაბუ. არაპირებ, რომ საერთოდ ჩახედო ვინ წერია შიგნით, ვიზია საუბარი რომ ამ ადამიანმაც როლი ითამაშა შენი ოჯახის დაანგრევაში, გარდა იმისა, რომ კიდე ისაც გარცხვენდა. არ მარცხვენდა, მე კი გეუბნები მე შენ. არა, მარცხვენდა, იმიტომ რომ არ ვიცი რა, თუ აქ საჭიროა და რამე ჩავხედავ. მე პროსტ არ მაქვს. ჩახედე მეგობარ თვალებში, დილაო, დაწვი. კაი, დაწვი. მოკლედ, კაბუ ძალიან მაგარი კაცი აღმოჩნდა რა. ისე ამბობს, უარს რო არც კი ჩახედა. და არც კი ნახა იმ ქალის სახელი და გვარი, ვის გამოც მაგას ოჯახი დაენგრა. კაბუ, დადე. წესთან თამაში ჩემი ის იყო კანიონი. აბა რა. მოკლედ კაბუმ არის ურვა ამ ცნობილი ქალბატონის სახელის გათქვა, იმიტომ რომ ის ნამდვილი ვაჟკაცია და ის არაფერში არ გაცვლის. რას არ გაცვლია? ადამიანობას. ის თავის კაცობას, მეობას და ადამიანობას უწყვეტს ლარად. არ გაცვლის ძმაო რა. და ეს მანამდე იცოდა სანამ პირამიდის ძირში აღმოჩნდებოდა. კუბიკი რუბიკის წვერში. როგორ? კუბიკი რუბიკის შუაში და პირამიდის საოცრება რამდენი ვიცინე ეგ რომ მითხრეს. აუ, მეტი კაბუ ეკრანზე. მადლობა. კარგად, ეს იყო უმაგრესი ბიჭი, კაბუ. ერთი კვირით გემშვიდობებით.